Toyota Land Cruiser-ების დიდ ოჯახს ახალი წევრი ხავს, Land Cruiser 300. Თუკი აქამდე ყველაზე ბრუტალურად Land Cruiser 200 ჟღერდა, ახლა ეს როლი, თავარი როლი უკვე 300-ისაა. Მას აღარ აქვს 8 ცილინდრიანი ძრავები, მაგრამ არის უფრო მძლავრი და უფრო სწრაფი. Აქვს ახალი დაკიდების სისტემა და არის შეძლების დაგვარად დამსუბუქებული, რადგან მასში გამოყენებულია ბევრი ალუმინი. ამავდროულად Land Cruiser-ი არის რა თქმა უნდა ძალიან მაგარი ყველგანმავალი. დიდი ყველგანმავალი, ძალიან დიდი ყველგანმავალი. Toyota მისი პრეზენტაცია რუსთავის ავტოდრომზე მოაწყო. ნახოთ, რას გვთავაზობს ასფალტზე და ასფალტს მიღმა. Самаси სრულიად ახალ TNGF პლატფორმაზეა აგებული და არა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის აღარ არის ნახვილი Land Cruiser-ი. Რაც ყველაზე მთავარია, შენარჩუნებულია ჩარჩო, ანუ ყველასათვის გასაგებია ენაზე რომ ვთქვათ რამა. ინჟინრების მიზანი, მთავარი მიზანი, მისი წონის შემცირება იყო, ძარისა და ჩარჩოს წონის შემცირება. Და ეს მოახერხეს კიდეც მთელი 200 კილოგრამით. ეს ცოტა არ არის. 200-ისგან განსხვავებით მისი კაპოტი, წინა ფრთები, კარები და სახურავი ალუმინისაა. რაც შეეხება ზომებს, ზომები თითქმის იგივე დარჩა. სიგრძე, სიგანე პლუს მინუს 5 მმ. ახალი Land Cruiser 300-ის შემთხვევაში პირველ რიგში გვაინტერესებდა ის, თუ რა შეუძლია ოფროუდზე იმაზე უკეთ, ვიდრე შეეძლო წინა მოდელს, ანუ Land Cruiser 200. პირველი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, არის ის, რომ Land Cruiser 300-ს აქვს სამი ბლოკირება: ცენტრალური, უკანა ღერძის და წინა ღერძის. ეს არის პირველი შემთხვევა Land Cruiser-ის შემთხვევაში, როდესაც სამი ბლოკირება გვაქვს. დღეს ოფროუდისთვის მოწყობილ ტრასაზე გამოცადებ მისი განსაკუთრებული სიახლეები. პირველი, ეს არის გაუმჯობესებული crawl control-ი, ანუ ეგრეთ წოდებული ცოცვის რეჟიმი. რა იგულისხმება ამაში? ახლა უკვე ახალ ცენტრალურ ეკრანზე crawl control-ის, ანუ ცოცვის ფუნქციის ჩართვის დროს 3D-ში ვხედავთ, სად მივდივართ, როგორ მივდივართ და რა გველოდება. პროექცირება ხდება საბურავების აბსოლუტური სიზუსტით და ასევე შესაძლებელია ეკრანზე მოზუმო, ანუ ახლოს მოტანა, რათა უფრო უკეთ აღვიქვათ, როგორ და სად მივდივართ კონკრეტულ შემთხვევაში და სად მდებარეობს ჩვენი საბურავი. რა ელოდება მას? გარდა ამისა, crawl control-ის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ავტომატური რეჟიმი და შეგვიძლია ჩვენ თვითონ ვარეგულიროთ სისწრაფე 2-დან 8 კმ/სთ სიჩქარემდე. ასევე სპეციალურად ახალი Land Cruiser 300-ისთვის ამოთხრილ ორმოში შევამოწმეთ მისი განახლებული დაკიდების სისტემა. ეს არის კინეტიკურ-დინამიკური დაკიდების სისტემა, რომელიც გახდა ელექტრონული. ახლა წინა მშრალ ამორტიზატორს აქვს 2 ცილინდრი და მისი დგუშის მეშვეობით საბურავი უფრო მეტად იშლება. ანუ ამ შემთხვევაში 3 სანტიმეტრით მეტად ვიდრე Land Cruiser 200-ის შემთხვევაში. ანუ იქ სადაც Land Cruiser 200-ის შემთხვევაში საბურავია მოჭიდება დაკარგა და იყო ჰაერში, Land Cruiser 300-ის საბურავი მოჭიდებას ინარჩუნებდა. გამავლობის თვალსაზრისით არც ერთ მანქანას არ დაეწუნება არაფერი, თუ კი მას Land Cruiser-ი ჰქვია, მაგრამ ახალი Land Cruiser 300 ამ ხრივ სრულიად ახალ დონეზეა აყვანილი. სამასში მძღოლი ზის ისე, როგორც Land Cruiser-ს ეკადრება, ძალიან კომფორტულად და მდიდრულ გარემოში. მის სალონში პირველ რიგში რას თვალში მოგხვდებათ, ეს არის ახალი მულტიმედია, მისი ახალი სენსორული ეკრანი, რომლის გრაფიკაც გაცილებით გაუმჯობესებულია. მას აქვს ყველანაირი ფუნქცია, აბსოლუტურად თანამედროვე ფუნქციები: Android Auto, Apple CarPlay, ყველაფერს აქვს, რა თქმა უნდა, არ ჩამოვთვლით. ცხადია, აქედანვე იმართება ძალიან ბევრი ფუნქცია, მათ შორის კლიმატ კონტროლის ფუნქციები, მაგრამ Land Cruiser 300-ში შენარჩუნებულია ჩვეულებრივი ღილაკებიც, იგივე კლიმატ კონტროლისთვის, სავარძლების გათბობა, გაგრილება, საჭის გათბობა და ასე შემდეგ. ეს მათთვის, ვისაც უფრო ძველმოდური სტილი ურჩევნია, პირადად ჩემთვის უფრო პრაქტიკულია ღილაკების გამოყენება და არა ვთქვათ ეკრანზე ძებნა, თუმცა იქაც არის. აქვეა რა თქმა უნდა სხვა ღილაკებიც, მაგალითად ნავიგაციის ღილაკი, აუდიო სისტემის ღილაკი და რას ხედავთ აი ამ ღილაკების ქვემოთ? CD-ს ჩასადები. არ ვიცი დღეს ვინ გამოიყენებს CD-ს, ალბათ ასეთები არსებობენ, მაგრამ კი ბატონო, ესეც აქვს. ქვემოთ არის USB პორტი და
დამტენი ტელეფონის და უფრო თანამედროვე ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, უსადენო დამტენიც აქვე გვაქვს. გადაცემათა კოლოფის ბერკეტის გვერდით არის ოფროუდ სისტემის ღილაკები ჩამქთველი, გადახსენებთ რომ აქვს სამივე ბლოკირება, მოუცელექტი და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე Land Cruiser 300-ში, რომლის მსგავსაც ბევრ ავტომობილში ვერ შეხვდებით, არის ის, რომ მისი start-stop ღილაკი მოქმედებს თითის ანაბეჭდზე. ანუ თქვენ შეგიძლიათ დაიმახსოვროთ 4 ადამიანის თითის ანაბეჭდი და სხვა ამ ავტომობილს ვერავინ დაკოკავს. მაგალითად, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ თქვენი, თქვენი მეუღლის, თქვენი უფროსი შვილის და უახლოესი მეგობრის თითის ანაბეჭდები და სხვა ამ მანქანას ვერ დაკოკავს. ცხადია, ამ ფუნქციის გადაშვა შეიძლება და უკვე ყველა შეიძლება მისი დაკოკვა. 300-ის ცენტრალური კონსოლი არის დიდი და მასიური, რაც შემიაზრეთ მას საკმაოდ მოუხდა. აქ გვაქვს დიდი სათავსო თავისი მაციურით და რაც ძალიან საინტერესოა, მისი გახსნა შესაძლებელია ყველა მხრიდან. შეუძლია გააღოს მძღოლმაც, წინამგზავრმაც და შეუძლიათ გააღონ უკან მსხდომებმაც. და აქვე გვაქვს კლიმატ კონტროლის ღილაკები უკან მსხდომი მგზავრებისთვის. სხვათა შორის კლიმატ კონტროლის 300-ში 4 ზონიანია. Land Cruiser 300 8 ცილინდრიანი ძრავებით აღარ იწარმოება, თუმცა მფლობელებს სიმძლავრე არათუ არ დააკლდებათ, არამედ უფრო მეტს მიიღებენ. ავტომობილი აღჭურვილია 3.5 ლიტრი მოცულობის 6 ცილინდრიანი ტვინ ტურბო აგრეგატით. მიუხედავად 2 ცილინდრის მოკლებისა, სიმძლავრე 309 ცხენის ძალიდან 415 ცხენის ძალამდე გაიზარდა და თანაც ავტომობილი უფრო ეკონომიური გახდა. Land Cruiser 300 გაცილებით სტაბილურად დგას გზაზე და გაცილებით მანევრულია. ეს რუსთავის ავტოდრომზე სლალომშიც გამოჩნდა და მოსახვევებშიც. სამასი ადგილიდან გაცილებით სწრაფად ჩქარდება, რაშიც Land Cruiser 200-დან შედარებისას დაუძღუნდით. Land Cruiser 300 200-დან შედარებით არის უფრო მძლავრი, უფრო სწრაფი, ამავდროულად უფრო ეკონომიური და უფრო ეკოლოგიურიც. აქვს უახლესი ტექნიკა და რაც ყველაზე მთავარია, გახდა კიდევ უფრო უკეთესი ყველგან მავალი. ამ მანქანას უდიდესი ისტორია აქვს. 300 კი ახალი ისტორიის დასაწყისია.